Nebo sulgrzelo bagamoici. Desilva quelamitis, Roma costaze tuen synagogas miecit daskna. Da es daskna ebraeli igiaravis. Vergan iget, vergan martet chemis sitqve. Me kargat mesmis, tkuen akhla gindat chems mters uriels parvelo bagamoucin. Kargia kmaravi, ara var misim parveli, magram imal dros unda gamovtkhde titkhos meoret davibade. განახლებული ომეგობა რო ყველაფერს გეტყვი თუ მის თხზულების გამოკვლევამ რამა გრძნობინა მე ჩემს ოთახში ჩავიკეთე განმარტოებით მის წიგნს დღედაღამ კითხულობდი და რა ვიგრძენი უფრო და უფრო გამიწაცა გრძნეულმა სიტყვამ უფრო და უფრო გამიშუქდა გული სინათლით გრძნობდი რომ ჩემში ჯადოსნურ ძალით კვლავ მეცნიერი კუდრეთიც დგებოდა ჩემ თავს მუდამ ჩუცნევაჯერებდი მისი დაღუპვა არ შეიძლება შენ გზარეულ ადამიანს მღვდლებს არ დაუთმობ შენ არ გავსნება პლატონისა გასცე მოწაფე სულ და მეპოვნა მე თორაში და თალმუდშიაც თუნდაც აჩხდილი იმ ღრმა აზრების რომელიც ვნახე შთაგონებულ მის თხზულებაში მაგრამ ამაო ვერ ვიპოვე მე ეს მსგავსება და ვინაიდან ფიცი დავდე გამომეკვლია მე ეს თხზულება თორის მიხედვით შენგან წაკითხულ წიგნს დავაწერე იგი არ არის ებრაელი ამის ავტორი და მე თანხმებით რომ აქ მოსჩანს ორაზრო არა პირიქით ჩემი ნაწერით ის სასჯელს მისცეს ვით ებრაელი მაგრამ განა ის ებრაელია შეჩვენების და დევნის წინაშე განამან თავი უნდა დახაროს არა თუ მას სულს ქრისტიანობა ნება ფსიქოს როგორ დესილვა მაშინ შენ ივდიც და იბრუნებდი საოცრება განააგოს და ქრისტიანია როცა ცხოვრობდა მისი мама შორი თქუენსში იქ მოინათლა მთელ ოჯახობით შემდეგ როდესაც აქ გადგოს სახლდნენ კვლავ მიიღეს ებრაელობა იმათ მაგალითს თუ მიბაძა ჩვენ მაგოს და მთუსურს ნება აქვს რომ ქრისტიანად თავისთავი გამოაცხადოს ეს ხომ მას ივდიც დაკარგა ეს უდავოა ახლა მისმინე რადგან შეიტყო სინედრიონმა რომ სტუმართ შორის არის აკოსტა მოვა რაბინი დანიშნული და მას დასწყვის ჩემთვის ჯობია განზე გადგო როს დაიწყება ეს ამბავი უთხარ აკოსტას ხარ ქრისტიანი და უეჭველა დაიბრუნებ მშვენიერი იმდიც ის არავისთვის არ მიიღებს ქრისტიანობას და მე რომელიც არ ვიზიარებ აკოსტას აზრებს მაგრამ თაყვანს ვცემ როგორც მეცნიერს თავგამედებულს მე თავს დავაღწევ ამით შერცხვენას და პლატონ ბრძენსაც არ დავიმდურებ